21 სექტემბერს მართლმადიდებლური ეკლესია ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის შობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში წირვა-ლოცვა აღევლინა. ყოვლადწმიდა ქალწული გალილეის პატარა ქალაქ ნაზარეთში დაიბადა. მისი მამა მართალი იოაკიმე დავით მეფის ტომიდან იყო, ხოლო დედა მართალი ანა პირველი მღვდელმთავრის აარონის შთამომავალი. ცოლქმარშვილი ხანდაზმულ ასაკში გაუჩნდათ. იოაკიმემ და ანამ აღთქმა დადეს, რომ ახალშობილს ტაძარში მსახურებისათვის უფალს მიუძღვნიდნენ. წმინდა მარიამი ზეციურ იერარქიაში თვით უმაღლესი დასის ანგელოზებზე მაღლა დგას. ღვთისმშობლობას საქართველოში განსაკუთრებით ზეიმობენ, ვინაიდან საღვთო გადმოცემის თანახმად ივერია ღვთისმშობლის წილხვედრია. დღეს არის უდიდეს დღესასწაული, ათორბეთაგან ისაუფლო ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის დედის შობა, რომელიც არის უდიდესი ნედარება ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანისადმი. აი დღევანდელ დღეს იშვა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი დედა, რამე თუ გაეწმინდა ის დიდი ცოდვები, რომელიც ევამ ჩვენ დაგვიტოვა. ყოველი აი მისი მშობლები იოაკიმე და ანა, რომლებიც დიდი ხანია უშვილოები იყვნენ, ღმერთმა დააბერტყა მათ, რომ ბერწი გახდათ ღვთისმშობელი დედის დედა ანა, და მოხმადლა მათ იმხელა დიდი ნიჭი, რომ მათი წიახიდან გამოვიდა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი. კიდევ ერთხელ სრულიად საქართველოს, მის მაღალ ყოვლადუს სამღვდელოებას, მის უნეტარესობას, პატრიარქს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე, მინდა მიულოცო ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ იოანეს და სრულიად საქართველოს დედა ეკლესიას, რომ დედა ღვთისმშობელმა კიდევ ერთხელ გადაგვაფაროს მისი კურთხეული კართა, დაგვიფაროს ყოველგვარი საფარველისა. გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენს და სრულიად საქართველოს. ამიტომ ძალიან დიდი დღე გვაქვს დღეს, დალოცული ყოფილიყო ჩვენიერი სრულიად საქართველო და ჩვენი შთამომავლობა.